هاجاشي وبرتسدت أساق مزغان خلوايت قبام أمتوكب شيسيس خلي سامح في سرت جوريس أساس سامحوس موسى مرتلتاب على تايكريب بساق مخبا موسكو بسمت كتب بسروم أوكرانيا شي جنوتسيد استاوي دناتل بسميزنت شيجرا كيبي أمت كتب سوم روسيتي بورود أتيقن بسرت جوريس أوكانوس روسا أم بسروم شيجرا قامرت لبوليقو أغمسولة أوكرانيا شي سوارا ودو جنوتسيد استاوي دناتل بلات كرملكي إسب أوكرانيا سادنا شاولبس جنوتسيد شينا تياتراب أيدز تشاغورتوبا بيدا بيرترشي ام تيميت غيسمت ناتيا როგორც თქვენ აღნიშნეთ, სწორედ ამ წუთებში უნდა შეიკრიბოს ჰააგის საერთაშორისო სასამართლოში მოსამართლეთა პალატა, რომლებიც განაახლებენ უკრაინის მიერ რუსეთის წინააღმდეგ გენოციდის საერთაშორისო კონვენციის საფუძველზე წარმოებული საქმის განხილვას, თუმცა ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში ჩართვამდე ჯერ კიდევ არ იყო დაწყებული ოფიციალური სტრიმი ჰააგის სასამართლოდან და შეიძლება ითქვას, რომ ამ წუთებშიც ადგილზე მყოფები ელოდებიან სწორედ დარბაში მოსამართლეთა შესვლას. რაც შეეხება უშუალოდ სარჩელს 2022 წლის 26 თებერვალს, ანუ ფართომასშტაბიანი ომის დაწყებიდან მესამე დღეს მიმართა უკრაინამ ჰააგის სასამართლოს რუსეთის წინააღმდეგ სარჩელით და ისინი რუსეთის ფედერაციას და კერძოდ მის ხელმძღვანელობას ადანაშაულებდნენ გენოციდის კონვენციის დარღვევაში, რადგან რუსეთი პირველივე დღიდან ამტკიცებდა, რომ საბრძოლო ოპერაციის მთავარი მიზანი იყო ის, რომ ბოლო 8 წლის განმავლობაში უკრაინის ტერიტორიაზე ხდებოდა რუსი ხალხის გენოციდი, კონკრეტულად საუბარია დონეცკის ოლქზე, და სწორედ ამ საფუძვლით დაიწყეს მათ აგრესიული მოქმედებები, სამხედრო მოქმედებები უკრაინის წინააღმდეგ. უკრაინა, რა თქმა უნდა, თავის მხრივ ამტკიცებს, რომ არანაირ გენოციდს ადგილი არ ჰქონია. ამტკიცებაში მას მხარს უჭერს ძალიან ბევრი ქვეყანა. ამ სასამართლო განხილვაშიც წარმოდგენილია 32 ქვეყანა, რომლებიც საკუთარ პოზიციას დააფიქსირებენ სასამართლოს წინაშე, და ამ ქვეყნებში არის თითქმის ყველა ევროპული ქვეყანა უნგრეთის გარდა, ასევე არის ავსტრალია, დიდი ბრიტანეთი და სხვა მნიშვნელოვანი ქვეყნები, რომლებიც საკუთარ არგუმენტებს და პოზიციას რუსეთის წინააღმდეგ, როგორც უკვე გითხარით, ჰააგის მოსამართლეებს წარუდგენენ. რაც შეეხება რუსეთს, ოფიციალური ინფორმაციით, რომელიც ჰააგის სასამართლოს ვებგვერდზეა განთავსებული, დღეს მოსამართლეები მოუსმენენ სწორედ რუსეთის ფედერაციის წარმომადგენელს, მისთვის განსაზღვრულია 3 საათი და მათ უნდა დაასაბუთონ საკუთარი პრეტენზიები, რომელიც წინასწარ გაუგზავნეს წერილობით საერთაშორისო სასამართლოს მოსამართლეებს. ისინი ამბობენ, რომ ამ საჩივრის განხილვა არ ეკუთვნის ჰააგის სასამართლოს და არ არიან უფლებამოსილები კონკრეტულ ჰააგის მოსამართლეები კონკრეტულად ამ საჩელის განხილვაში. რა თქმა უნდა, დღეს გვექნება ჩვენ შესაძლებლობა გავარკვიოთ, რა არგუმენტებით და რა კანონის მითითებით ამტკიცებენ და ამყარებენ ისინი საკუთარ პოზიციას. დღეს მთელი დღე, ანუ მთელი სამუშაო პროცესი დაეთმობა სწორედ რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლის მოსმენას. უკრაინა კი საკუთარ არგუმენტაციას წარადგენს სასამართლოს წინაშე უკვე ხვალ, მათაც ოფიციალური ინფორმაციით 3 საათი ექნებათ ამისთვის და 20-დან კი უკვე უკრაინის მხარდამჭერი 32 ქვეყანა წარდგებიან სასამართლოს წინაშე და როგორც საერთაშორისო მედია წერს, პირველი ქვეყანა, რომელიც საკუთარ არგუმენტაციას და პოზიციას დააფიქსირებს უკრაინის სარჩელთან დაკავშირებით, არის გერმანია და თითოეული ქვეყანა სავარაუდოდ უკვე სასამართლოში იურიდიულად გამართული და არგუმენტებით გაჯერებული წარდგება სასამართლოს წინაშე და ისინი დაასაბუთებენ, რომ მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, რაც მიმდინარეობს ფართომასშტაბიანი ომი უკრაინის ტერიტორიაზე, პირიქით რუსეთის ფედერაცია ახორციელებს უკრაინელი ხალხის გენოციდს მისსავე ტერიტორიაზე და რამდენადაც ჩემთვის არის ცნობილი, ამ წუთებში უკვე გაიხსნა პირდაპირი ეთერი ჰააგის სასამართლოდან, შეიძლება ითქვას, შეიკრიბებიან უკვე დარბაში იმყოფებიან მოსამართლეები და დაიწყება საკმაოდ მნიშვნელოვანი საქმის განხილვა საერთაშორისო იურისტების ინფორმაციით, საკუთარი მნიშვნელობით და შემადგენლობით. ეს არის უპრეცედენტო განხილვა, რადგან არც ერთ ქვეყანას, რომელთა საჩივრებიც იქნა მანამდე ჰააგის საერთაშორისო სასამართლოში განხილული, არ ჰქონია ისეთი მხარდაჭერა, რომელიც დღეს აქვს უკრაინას.